გამარჯობათ მედანეებო. დღეს განვიხილავთ ერთ ძალიან მაგარ ხელნაკეთ დანას, Combat Trodon მარფიონეს ხელნაკეთი, Hellbound ტანტო პირით და ეს არის ძალიან, ასე ვთქვათ, უნიკალურად დამუშავებული ფოლადი. ინგლისურად ქვია Hot Blue Baker Forged Tiger My Damascus. ეს როგორც ვიცი, ეს ტექნოლოგია იარაღის ლულის დამზადებაში გამოიყენება. აქ მოხდა სპილენძის შერწყმა ამ ტექნოლოგიით ფოლადთან ერთად და ესეთი რაღაც ძალიან ლამაზი და უნიკალური ფოლადი მივიღეთ. მხოლოდ 30 ცალი იყო ეს გაკეთებული 2023 წელს. ავტომატურ დანებში თქვენ როგორც იცით, ტონი მორფიონე არის ერთი უძლიერესი წარმოებელი, მაიკროტეკი, პროტექტთან ერთად, ვიტყოდი ეგ იქნება ორი წამყვანი კომპანია. ეს უბრალოდ ისეთი სილამაზეა, ამას დავარქმევდი მსოფლიოში საუკეთესო ავტომატური დანა, ავტომატური მექანიზმის დანა. ზოგადი მონაცემები, მთლიანი სიგრძე გვაქვს 24.13 სანტიმეტრი, ფოლადის სიგრძე 9.65 მილიმეტრი, 9.6 სანტიმეტრი, ანუ წონა გვაქვს ამაზე 5.4 უნცია, ანუ 153 გრამი, საკმაოდ ჩატე. ფოლადის სისქე აქვს 3.3 მილიმეტრი. ძალიან ესეთი პრეზენტაბელური შეფუთვა, თავისი პასპორტით და ყველაფრით, ტონი მარფიონეს ხელნაწერით. აი თქვენ ნახეთ როგორი პრეზენტაბელურია ეს დანა, როგორი შეფუთული და შემდეგ შიროგოროვი რო განახოთ, აი რაც როგორი ბანძებიც არიან რუსი, ისეთივე შეფუთვა მოყვება შიროგოროვის ყუთს. აი შედარებაც კი არ არის. ეს დანები აღარ იშოვება გაყიდვაში არ არის, ანუ კოლექციონერებში თუ შეიძლება მხოლოდ ამ მოდელის, ასეთი მოდელების შოვნა დღესდღეისობით. ძალიან ლამაზი დანაა, უბრალოდ, ფერების შეხამება, ეს მაღალხარისხიანი ალუმინი გვაქვს შავი ფერის და ესეთი მოოქროვილი სპილენძით, უკან შუშის გამტეხი. მექანიზმი საკმაოდ კარგი, მგრძნობიარე. მოკლედ, მსოფლიოში ყველაზე მაგარი ავტომატური მექანიზმის დანა თუ არსებობს, მე ვფიქრობ, ეს ნამდვილად იმსახურებს ამ ტიტულს. ყველა დეტალი, ყველაფერი უბრალოდ ძალიან მაღალხარისხიანი. ამაზე საუკეთესო ხარისხი მე მგონი არ არსებობს. ყველაზე უმაღლეს ხარისხს და დონეზე რომ მოვალთ ავტომატურ დანებში, მე ვფიქრობ, ეს არის საუკეთესო. ნაკლი ნამდვილად ვერ ვუპოვე, გარდა იმისა, ნუ პირადი მოწონებაა, ზოგს შეიძლება ეს ტანტოს პირი არ მოეწონოს, ზოგს შეიძლება უფრო პრაქტიკული პირი სჭირდებოდეს, მაგრამ როგორც კოლექციონერისთვის ჩემთვის ეს არის ძალიან მაგარი დანა, ძალიან ვაფასებ, ხარისხი უმაღლესი, რასაც ქვია Made in USA ხელნაკეთი ტონი მორფიონეს. Combat Trodun Hellground Tanto.